სიღნაღის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო-საბიუჯტო სამსახურის უფროსი სპეციალისტი მალხაზ სიფრაშვილი სამსახურიდან დაითხოვეს მისი განცხადებით გათავისუფლება პოლიტიკური მოტივით მოხდა. სიღნაღის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობების შემსრულებელი ალექსანდრე ბოქოლიშვილი სიფრაშვილის ბრალდებებს უარყოფს. ჰქონდა კონტაქტი ოპოზიციის ქართული ეროვნების ადგილობრივ წარმომადგენლებთან, მალხაზ მოლაშვილთან საუბარი ქუჩაში. დაფიქსირდა ერთ-ერთი საუბარი, ამას გარდა მქონდა მოგეღაზანი მესიჯი მაგათ რაიონული შტაბის ხელმძღვანელთან, მალხაზ ლაზარიაშვილთან. და ეს მესიჯი დამედეს ფაქტად. მალხაზ სიფრაშვილი იყო კარგი თანამშრომელი. მალხაზ სიფრაშვილი 2000 თვანუ მიმდინარე წლის მაისის თვიდან საკუთარი განცხადების საფუძველზე გათავისუფლდა სამსახურიდან. რა ვიცი, მე შემიძლია დადებითად დავახასიათო.